მეგობრებო, მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვართ თავისუფლების მოედანზე, დადიანის ქუჩაზე და გვაქვს ძალიან მაგარი ბინა გასაყიდად. ნახეთ როგორი ხედია პირველი ჩემს უკან, გასაგებია და ეხლა მოდით დავათვალიაროთ თვითონ ბინა, დავიწყოთ რუმტური. აქ გვაქვს პატარა, როგორც აივანი სამუშაო ოთახი, ასეთი, შეხედეთ როგორი სილამაზე გვაქვს და აქედან პირდაპირ შევდივართ ბინაში, სადაც გვაქვს ასეთი სილამაზე. მაღალი ჭერი, ხის იატაკი, ყველაფერი სულად ჩაშენებული, ღუმელი, ნახეთ რა ლამაზი ისა გვაქვს. შეხედეთ ესეთი რაღაცა, ჯერჯერობით მე არ მინახე კიდე. ესეთი დივანი, მაგიდა. მოდით გაჩვენოთ თვითონ სამზარეულო. მთლიანად ჩაშენებული არის დუხოვკა, მიკროტალღური, მაცივარი, მთლიანი ჩაშენებული სამზარეულო. აქედან ეხლა გადავალთ ჩვენ საძინებელში, წამობრძანდით. გვაქვს ასეთი პატარა ლამაზი კოხტა საძინებელი, თავისი გარდერობით, საწოლით და ფანჯრით. და გვაქვს პატარა სველი წერტილი, ნუ როგორ პატარა, დიდი სველი წერტილი შემობრძანდით, ნახეთ. აქ არის ტუალეტი, აქ არის დუში, საშხაპე, აქ არის ნიჟარა. გამომყევით. მეგობრებო, ეს ბინა იყიდება, თუ მოგეწონებათ, დაათვალიერებთ ჩვენ ჩატში და გაჩვენებთ პირადად მე. დიდი მადლობა გაიხარეთ.